რადგან 6 ქულა ბოლო წუთი 6 ქულა მის სეკუნდის უპირატესობა თუ კი გამოუვა შედეგიანი თუ კი ეს ბარტონი დეივისი მის წინააღმდეგ. ბარტონი შევიდა 3 მატჩის არბიტრები ბეკა ჯაჯუა, დავით ხარციძე და ავთანდი მგუხიანძე ეროვნული კატეგორიის არბიტრები არიან ისინი. თომასმა ბარტონი სამიანი გაუშვა მატჩი ბარტონი ბურთით მოძრაობაზე ბარტონი და ენტუანი დანსროლას ბარტონი დროც იწურება, აი ეხლა გაუშვა და ჩააგდო. კვლავ ბარტონი სამიანი გაუშვა, ბარტონმა ჩააგდო. 6 წუთია უკვე ბურთი არ ჩაუგდიათ. ბარტონი ბრავო და 18. აი ეს უნდა გამოიყენონ ეხლა, რა თქმა, აი მარტუხევს მოუჭირეს როგორც იტყვიან ათამაშთა შედარებით უკეთ გუნდი და კიდევ ერთი მცდელობა, ეს კაცი ვარჯიშ სამიანი გაუშვა ბარტონმა და აუტრიალდა კინგს ორი ნაბიჯი. ბარტონი და პლეი-ოფში და ასევე ის თუ ვინ ვის მოუწევს ან ლიგის მეორე ადგილოსანთან 12 წაგება, ხოლო გურჯან როგორც უკვე მოგახსენეთ დატოვა სუპერ VSA-სთანაც 8 ქულა ქონია უკაცრავად. ბარტონი რევერსი ჩააგდო. ისევ ბარტონი გაუცდა ფეხი, აიწია საშუალო გაუშვა და ბარტონი შემდეგ ბულიავა და ბულიავა პერიოდი. ენდვანი გავარდავ ის ბურთი ბარტონს ეხლა მან ყორცნავან კონცენტრაცია, ყურადღება და რაც თავარია ზუსტი ყორცნები. ბარტონი ერთი კაცის თეატრი ვიხილეთ. და უკვე მისი მონაგარი 20 ქულას გაუტოლდა. და ზოლეცკერს სულაბერიძე უდგას, ბარტონი სამოუტანა პერიმეტრზე, ბარტონმა გაუშვა. უმალ და ასეთი გაასწორეს ანგარიში. ბარტონი ორიანი ბარტონი შევიდა, პასი და ეს უნდა ჩავარდეს მარტივად. ანუ ერთი მატჩი მეტი აქვს ჩატარებული და ოპა გორქულიან ბარტონი ის მარტოა აუშვა სამიანი და ჩა უკვე ესე იყავს წინ 14-13. ბარტონი შევიდა ლიკლიკაძის წინააღმდეგ. რას აკეთებს? აბა ბარტონი შევიდა ზუსტი აბა ბულიავა მოხსნა აცილებული ბურთი ისევ კენი უესტ. ბარტონი დრო იწურება. გორქულიანი ესროლა, რომელიც ჩავარდა. მას იზამენ მასპინძლები, ბარტონი სამიანი ჩააგდო. მაზიაშვილი ეთამაშება ბარტონს ორი ქულა. ბრაუნინგი არაზუსტი ეს სამქულიანი. სამიანში მდგომ ნებისმიერ გააუღებს, როცა ასეთ სისწრაფით მოექანება მისკენ ცენტრი. ბარტონი ესროლა და ბარტონი აუშვა სამიანი ამ კაცს ჩააგდო როგორც ბარტონი ისევ რობერტსი ორქულიანი ესროლა ჩააგდო. შეტევა შეუნარჩუნა გუნდს. ბარტონი შორეული სამიანი ჩააგდო ბარტონი. გურჯაანის დელტა და თესეუ, ანგარიში ჰქონდა 29 მოთამაშე. ისევ 21 ქულიანი უპირატესობა თესეუს. აი, ბარტონი იბრძვის. შეშინდა. გააკეთა იქ. ეს ბურთის კალათში გადამისამართება ბარტონი, საშუალო გაუშვა, ჩაარდა. ბარტონი ჯიუტად ისვრის და არის დელკასი. ბარტონი ჰაერში დაეკეთე ცოტა მოუკლო. მაგრამ ორი ქულა. ნახოთ რა შემოგთავაზებს დელტას. აბა რობერტსი. ბარტონი სამიანი. რაში? აქ ბარტონი შეიძლება კიდევ აიღოს ქულები და ასე. ბარტონი. დიდად მას არც უშლია. მერვე ადგილზე. ბარტონი ჩააგდოს. აი ეხლა კი. ოჰო, მშვენიერი იყო მეორე კი მშვენიერად გაერკვა და აბა ჩატენის არა? არა თქვა. დულად აქვს, რადგან გურჯაანისთვის როგორც მოგახსენებთ. რობერტსი საშუალო არ ვარდება, სად დახტა ბარტონს. მოგავა ბარტონი გათამაშებული და სტუმრებმა ჩაჭრეს ეს გადაცემა, ბარტონი მიიწევს ფარქვეშ. ჩადიანი როგავა ბურთი და გვაქვს შორეული ყორცნა. ნუ კავკასიაზე რა შეიძლება ითქვას ახალ წვევებთან მიმართებაში გუნდმა რა ჩააგდოს. კულიევა ნახო თუ უპასუხებს სამიან თუ ვერ უპასუხა ბარტონმა მოხსნა აცილებული ბურთი. მოკლედ რუსთავს უფრო კარგი შანსი აქვს და ის გაუთანაბრდა უკვე ბარტონს, რომელიც ახლა ცდილობს ბურთის ცვლადა კუჭუქი გემარჯვება ბარტონი აიყვანა ანგარიშის სხვაობა. იმ შემთხვევაში ბარტონმა მეორე სამქულიანი ჩააგდო და ეხლაც ის არის შეტევაში და მშვენივრად.